მოგესალმებით, მივესალმებით 55 ურებელს. Კიდე ერთხელ ვითხოვ, საიდან მოგვაქვს ეს ციფრი, საერთოდ ვერ ხვდებით. Თქვენ თინიცით, რომ აქ დარბაში ახლა ყველაზე ახალგაზრდა ჩვენი მაჟორიტორობის კანდიდატი გიორგი კასრაძე, ჭიათურის რაიონში იმყოფება. Კითხოთ რამდენი წლის. გიორგი არის 22 წლის. ასევე არის აქვე მიდავთქვა, ასევე არის კვარიანი კოკა, ჩვენი მეგობარი, ასევე ჩვენი პარტიისა, რომელიც ასევე ჭიათურაში იბრძვის ლიდერობის კანდიდატად. იგი კოკა 23 წლის. ეხლა ჩვენ მიდაეთი რა თქვა, აქვე იმყოფება დარბაში ირაკლი ლატარე, რომელიც არის საკრებულოს კანდიდატად იბრძვის ვარკეთილის რომელოქში აგერ არის და ირაკლი ლატარიას თავად პირადად აქვს დაბარია სია ჩვენთან პატრიოტ ალიანსში. მოგზადით და ნახეთ რამდენი ახალგაზრდა მუშაობს კარებელში. მე პირადად, მერაბ ჭიქაშვილი, წლების განმავლობაში ბევრ ახალგაზრულ მოძრაობაში, მათ შორის წინააღმდეგობის მოძრაობებში ვიყევი, ვიყავი და შესაბამისად ბუნებრივია ვიცი რა ეს პოლიტიკა როგორ არის და რა ხდება. ძალიან ბევრი ახალგაზრდა სამწუხაროდ ერთი ფაქტია, რომ ვინმე მოვიდა და ვკითხა, გვანახა, ნახა ვინმე დაინტერესდა. აი 40 წლის კაცი იყო ბესო ტაბატაძე, როდესაც ახალგაზრდა კაცს თვალი ნახეთ რა მდგომარეობაში აქვს. ახალგაზრდა მაშინ რატო არ დაინტერესდა არავინ ასაკით. რამდენი წლის კაცს დაუკარგეს თვალი 26 მაისს. აი ვკითხო, შევხედო და ვნახო. მე საერთოდ არ მიყვარს ესეთი რამე, რომ ყველაფერი ას მითები და ლეგენდები რატო მოგო. ახალგაზრდები არიან, მაგრამ ვინ აძლევს საშუალებას რომ წავიდნენ? ნიჭიერი ახალგაზრდობა და თავობა მოდის. პირველი ადამიანი ვარ პატრიოტ ალიანსთან, რომელიც იმ კლიშეს დამარცხება მიდა, რომ ჩვენ ნიჭოები ვართ და ზარმაცები ვართ. ეს კლიშე არსებობს სამწუხაროდ და ვამბობ, რომ ვინც არ არის და ვინც არ ვართ, გაგვატარეთ. თავარია სახელმწიფო პოლიტიკა იყოს, სწორი რომ ამ ადამიანებს საშუალება მიეცეთ. მე არც არ მომწოდა მთელი ჩემი ცხოვრება ქუჩაში. თავგატეხილი ვიყავი და 11 დაკავება მაქვს და სამჯერ ციხეში ვიყავ, მაგრამ ვინმე დაინტერესდა ახალგაზრდა კაცი, მე არ ვაუბრებ ხა ჩემზე რომ ვარ ახალგაზრდა. 29 წლის ვარ. და წარიცის მაჟორიტორობის კანდიდატობა მომანდო გუნდმა და მე იქ ვცხოვრობ 29 წელი. როდესაც ბძოლა დაიწყეთ, იყავი 25. კი ბატონო, მაგრამ ამას ვამბობ, ანუ ეს კლიშე ბატონო გიორგი, ძალიან გთხოვთ, მითუმეტეს პატრიოტ ალიანსთან მიმართებაში. რუსთაველზე გვაქვს ოფისი. Და მოგზადით და ნახეთ რამდენი ახალგაზრდა. მე არ ვამბობ საერთოდ პოლიტიკაში ვამბობ. დღეს მართლა არის განაცხენებული არის ახალგაზრდობა. დიახ, არის განაცხენებული ახალგაზრდობა. არის განაცხენებული და აქვს ამას ლოგიკა და ზუსტად ამის აღმოფხვრა გვინდა. ჩვენ პატიოსანი და კეთილსინდისი ახალგაზრდები ხავს. ნიჭერები, რომელსაც საშუალება უნდა მიეცეთ. თუ მიეცემა საშუალება, მოხდება ამათი რეალიზაცია, თორე 7ჯერ და 8ჯერ ოიყავით დეპუტატები და დღესაც რო აპირებთ გახდეთ. 9ჯერ და 80ჯერ რაღაც გინდათ. მაპატიეთ, მაგრამ მასე მაგლოკი ვითქვათ, რომ ზოგი 80 წლის არის და მაინც აპირებს დეპუტატობას. რაღა უნდა თუ ვერ გავიგე. მიეცეს საშუალება, პატრიოტ ალიანსი აძლევს ამის საშუალებას, ეს ორი ადამიანი აძლევს ამის საშუალებას და ვინც კარგად მიცნობს, მე პირადად იცის რომ ვერც ირმა ინაშვილი და ვერც დავით ახამაურავი ვერასოდეს ვერ მეტყვის ისეთ რაღაცას. არც მოგვივა თავში იდეა რამე არ გავაკეთოთ, არ რაიმე ვერ გავაკეთოთ. ამიტომ ძალიან გთხოვ თელ მოსახლეობას და ახალგაზრდებს მიდამე, საერთოდ პოლიტიკოსების მხრიდან, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან არა. თუ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან უდიდესი ბოდიში აქვს მოსახლეებს, მაგრამ თვითონ მოიხადონ. მე ყველა პოლიტიკოსის სახელით, ყველა პოლიტიკოსის სახელით, ვინც შეაძულა პოლიტიკა ახალგაზრდებს, ბოდიში ვხდი და ისე მოდივარ პოლიტიკაში. მოდივარ ისე, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს ზუსტად ამით. კეთილდღეობა არ მოდის ისე. აი ესე ღვარძლით არ მოდის. არა გყავს 40% 60 ნეტა ვინ დაგთვალა. მოვიდეს და ნახონ, დაგთვალონ. და პირველი ახალგაზრდა კაცი იყო, რომელსაც თვალი დაკარგა, მაგრამ არავინ არ კითხა რა ასაკში ესროლეს. საერთოდ არავინ არ კითხა რატო ესე მდგომარეობაში ბესო, რომელიც დღეს იბრძვის მერობას და ვინმე კითხა ზურახაჩიძეს, ზურახაჩიძეს კითხეთ, ახალგაზრდები რამდენი არა ბორჯომში კითხეთ, მარგოშიას რამდენი არ შეთავთიანში კითხეთ, რუსთავზე ჩვენ ვინ კითხოთ ეს ყველა? მოდით კითხოთ ზურახაჩიძეს, სწორედ ჩვენ ძალიან ცოტად რო გვრჩება პარტიული პრეზენტაციისთვის გამოყოფილი. ზურახაჩიძე ეხლა ახალგაზრდაა ჩემი